ამბა იყო ჩვეულებრივი, როდესაც ბავშვი გაჩნდა 4 თვის, როცა იყო. Ну, ძიძაზე ფიქრობდით უკვე და ჩვენი ნათესავი იყო ეს ქალი, რომელმაც ასე თქვა, შემოგთავაზა, იმიტომ რომ ქონდა გამოცდილება. Და რაღაცნაირად რაღაც ნათესავი იყო, ამან გადაწონა საერთოდ ყველაფერი. Და ჩვეულებრივად იყო 4 თვიდან 11 თვემდე, ვიდრე მეზობელმა, რომელმაც იცოდა, რომ ეს ნათესავი იყო, ძალიან მორიდებით არ მითხარ, რომ აი მე კი მეუხერხულებაო, მაგრამ ორსული მყავს ოსახშიო და ვეღარ უძლებსო და რა ხდება, თქო, აი მთელი დღე ვამ ქანის ყვირილი გამოდისო შენ ისახლე ბავშვის სტერილიო, ბავშვი ყო 11 თვის, ვერ დადიო და ვერ ლაპარაკობდა. თეო, გამომდინარე კიდე რომ ეს იყო შენი ნათესავი, შენ არც გიფიქრია გადამოწმება, თქვა როგორი ცეოდა სხვა ოჯახში. ხო, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ნათესავი ეს არ იყო ისეთ შორონ ნათესავი, რომელიც შვილებთან ერთადაც მეც გავიზარდე და ნუ შორეული არ იყო მოკლედ რა, სულ ყოველთვის ჰქონდა კონტაქტი. არ ვიცი. ანუ ნდობის ფაქტორი იყო მაღალი თავიდანვე. გასაგებია. ხო და როგორც კი გვითხრა მოკლედ ამ ქალმა ეს ჩემი უღლეს უთხარი დედაჩემსაც, დედაჩემ ძალიან დაიბნეთ, რომ დედაჩემს ხრიდან არის ნათესავი. დაიწყო ტირილი მთელი ამბები, მე უთხარი ნუ შენ ხმა არ მოიყო და ჩემი უღლემ თქვა რომ 2000-ზე ნუ კამერა უნდა დავაყენო და ძალიან მარტივად ის სახელდახელოდ გავაკეთეთ Skype-ის საშუალებით, ლეპტოპი დავდეოთ ჩართული და დილით წავედი დაახლოებით 10 ნახევარზე, მე არ უყურებდი, ჩემი მოგლე უყურებდა, თან იწერდა. დაახლოებით 3 საათში მითხრა მივდივარ, რომ არ ვიციო რას გავუკეთებო და იცოდეო და დამიხეთქა ყურმილი, მე შემეშინე, იმიტომ ვერ მიხვდი რა ხდებოდა, იქ დავრეკე ჩემს დასთან, ვიღაცასთან რაღაც არ ყოფილიყო და ნუ აღმოჩნდა, რომ რასაც ამან უყურა, ნუ ყველაზე მძიმე რაც იყო, ბავშვი იდგა მანეში. ტიროდა, ნუ ეს ქალი არ ჩანს, მე გამოდი სახეში ულაწუნებს, აი ესე ამოყავს და აგდებს დივანზე. Ну, ეს იყო ყველაზე მძიმე, რის შემდეგაც ჩემო ქონა გათიშა ეს კომპიუტერი და გაიქცა. ბავშვი სანამ გახდებოდა ერთი თვით ადრე, დედა მთადარიგი დაიჭირა და ძალიან სწორი ნაბიჯი გადადგა, რომ დაიწყო ერთი თვით ადრე ძიძის ძიება. ასე ისევ რეკომენდაციით, თაც იყო ეს ადამიანი, რომ 17 თუ 12 წელი ზუსტად შეიძლება მეშლებოდეს, ნუ 12-დან 17 წლამდე ესე რომ წარმოვიდგინოთ. საკმაოდ დიდი სტაჟი ჰქონდა ამ ადამიანს, ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო მისი აზრით, რომ ამ ხელა გამოცდილება ჰქონდა, ამას დაემატა ის, რომ მის ახლობელთან მუშაობდა და ძალიან კარგი რეკომენდაცია მოდიოდა ამ ოჯახისგან. ასევე დაემატა ის, რომ სააგენტო იყო და ხელშეკრულებით იყო და ოფიციალურად და ფორმალურად გაფორმდა ყველაფერი და მიიღეს გადაწყვეტილება ერთობლივი მამამ დედამ და ეს ადამიანი სახლში შემოუშვეს, მიიღეს როგორც ოჯახის წევრი და შეუქმნეს სათანადო პირობები ამ ქალბატონს. ერთი თვე ერთობლივი ფაქტიურად ერთობლივი თანაცხოვრება ჰქონდათ ამ ადამიანებს, ვინაიდან დედას გაეარა ბავშვთან ერთად ადაპტაცია ამ ქალბატონთან. ფანტასტიკურად იქცეოდა, შემიძლია ესე პირდაპირ მისი ციტირება მოვახდინო და დედა წნარად გავიდა სამსახურში. შემთხვევით დარჩათ Skype-ის ვიდეო კამერა, ვებკამერა ჩართული და შემთხვევით მამამ Team Weaver-ით აპირებდა რაღაც კონკრეტული დოკუმენტის გადაწერას სამსახურში, სახლიდან შესაძლებელია ეს ტექნიკურად და დაინახა ძალიან ესეთი არასასიამოვნო კადრები, მე შემიძლია მოუყვე თუ არა. Ту ძალიან არასასიამოვნო კადრები იყო. Ну, ай, ძალიან ბევრი ისეთი ასპექტი იყო მნიშვნელოვანი, რასაც ай უცებ ხას გაუსამრო. ხო, იმიტომ რომ ქცევასაც კვალიფიკაცია უნდა მივცეთ ალბათ, ფსიქოლოგებთან ერთად და მოხერხებით. ხო, აი, ძალიან მნიშვნელოვანი. ხალხი ძალიან ჭკვიანურად ახორციელებდა თავის ქმედებას და რატომ? ანუ აბალანსებდა. ჯერ არ ღვევდა რაღაცებს და აფუჭებდა. რითი აი რას კონკრეტულად? აი, მაგალითად, ხო, პირველი რაც იყო, ну, ეს 7 თვის იყო ბავშვოცა ეს და ფიქსირდა ეს პროცედენტი და ხოხვა სწავლობდა, ქონდა სპეციალური ხალიჩა ბავშვ და იქ ხოხავდა. თუმცა როგორც კი ბავშვი მთელი დღე უიჯდა და მაგაზე ლაპარაკი არ არის რომ იჯდა ტელევიზორი ბოლო ხმაზე და უყურებდა და ფეხით აბრუნებდაო ბავშვ როგორც კი ამ ხალიჩას სილდებოდა. ანუ შემდეგ იყო ის რომ აყავდა ფეხით და ესე აგდებდა საწოლში და ფეხითვე ამოყავდა საწოლიდან და აგდებდა ძირს ამ ხალიჩაზე. იყო კიდე ძალიან არასასიამოვნო მომენტები, როდესაც საშილად უყვიროდა, ანუ აძინებდა ყვირილში ტოვებდა, მაგრამ როგორც კი ბავშვი იძინებდა ამ საშინელი სტრესის შემდეგ, აფარებდა საბანს, რომ ბავშვი არ გაციებულიყო. ესე იგი, ვიტყვი იმას, რომ მე ვთვლი, რომ ჩვენ გვჭირს კატასტროფა იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენს ქვეყანაში არ არსებობს პროფესია ძიძა. ჩვენ არ აგვყავს პროფესიონალი ძიძები. არსებობს სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, მაგრამ ძიძობის ინსტიტუტები და სასწავლო დაწესებულებები, სადაც ძიძობა სასწავლიან, არ არსებობს. ეს ნიშნავს, ხო, ანუ რეალურად ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ჩვენ შვილებს ვანდობთ ადამიანებს, რომელთაც არა აქვთ
აქ ლაპარაკი არ არის დიპლომირებულობაზე, აქ არის ლაპარაკი თუნდაც წვრთნაზე, ტრეინინგზე, რამოდენიმე კვალიფიკაციაზე. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც თქვათ, ბახში ნამუშევარი ადამიანი მიდის ძიძად. არის თუ არა საკმარისი კვალიფიკაცია იმისთვის, რომ დავარქვათ მას? მოდით გლობალურ დონეზე განვიხილოთ ჩვენი ქვეყნის საგანმანათლებლო სისტემის პრობლემები. Თუ შევხედავთ იმ კუთხით სიტუაციას, რომ ბაღის პედაგოგების კვალიფიკაციაც ხშირ შემთხვევაში არ მიწყენს არავინ იმედია, მას ევიტყვი. ხშირ შემთხვევაში ფსიქოლოგების, ექიმების, პედაგოგების, ბაღის პედაგოგების კვალიფიკაცია არაკმაყოფილებს მსოფლიო სტანდარტებს, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში ზოგადად საგანმანათლებლო სტანდარტი არის დაბალი. მომიტევოს ყველა, ვინც ამ სისტემაშია და შეიძლება მწარედ ხდება ეს ნათქვამი, მაგრამ მეც ამ სისტემის ნაწილი ვარ და ვიცი, რომ ეს რეალობაა. შესაბამისად, ალბათობა იმისა, როდის გაგვიმართლებს რომელიმე პროფესიასთან ურთიერთობის დროს, იქნება ეს ფსიქოლოგი, ექიმი თუ ძიძა თუ ბაღის მასწავლებელი, არავინ იცის. იმიტომ რომ გარანტია არ არის, რომ ბაღის პედაგოგებიც არიან შესატყვისი კვალიფიკაციის მქონე. ხოლო ძიძებზე საერთოდ ლაპარაკი არ არის, იმიტომ რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც გაუზრდიათ შვილები ან შვილიშვილები და ითვლება, რომ გაზრდიან სხვის შვილსაც. ოღონდ როგორ გაზარდეს საკუთარი შვილები არის ერთი საკითხი, რა ასაკში გაზარდეს ასევე მეორე საკითხი, ამის შემდეგ რა გადაიტანეს ცხოვრებაში და ეხლა რა ყოფითი თუ სოციალური პრობლემების წინაშე დგანან, რაც მათ ქცევით და ემოციურ მდგომარეობას დისბალანს უკეთებს, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და რა უნარები აქვთ ზოგადად, ეს არის უმთავრესი საკითხი, რომელიც მე ეჭვიმაქ, რომ არა აქვთ. ეს უნარი არ არის მხოლოდ ბავშვის გვერდით ყოფნა და ბავშვის, ასე ვთქვათ, საბნის გადაფარება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უნარები, რომელიც უკავშირდება ბავშვის განვითარების ცოდნას, ქცევის თავისებურებების ცოდნას, უსაფრთხოების ნორმების ცოდნას, ბავშვის, ასე ვთქვათ, კვების, რაციონის მნიშვნელოვნების ცოდნას, მინიმალური პირველადი სამედიცინო დახმარების ცოდნას. კიდე არ გავაგრძელებ. შეიძლება მეც არაკომპეტენტური ჩამონათვალი გავაკეთო, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ძალიან სერიოზულ დონეზე იყოს დაგეგმილი ჩვენს ქვეყანაში. ხშირად ჩვენ იმდენად გამჯდარი გვაქვს ეს ძალადობრივ, განსაკუთრებით ემოციურ ძალადობაზე მეტა გაუსვა ხაზი, რომ ვერც კი ვაცნობიერებთ, რა ზიანს ვაყენებთ ამით ბავშვს. არ ამყავს მხოლოდ ძიძები ამ შემთხვევაში, მხედველობაში შეიძლება მშობლებიც და პედაგოგებიც და ყველა ადამიანი, ვინც ბავშვთან ურთიერთობს. იყო ესეთი პრაქტიკიდან მოგიყვანთ შემთხვევას, რაც აბსოლუტურად თვალსაჩინოს გახდის, რა შედეგებამდე შეიძლება მივიდეთ, ძიძა, რომელიც 2-3 წლის ბავშვთან მუშაობს. Да, ბავშვი ამ ასაკში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვმა მოიპოვოს ავტონომიურობის განცდა, დამოუკიდებლობის განცდა, რაღაცეები დაიპყროს, პატარა ევერესტები აცოცდეს და ასე შემდეგ. და აღმზრდელი ამ დროს უნდა იყოს ადამიანი, რომელიც იქნება უბრალოდ კარგი შუქნიშანი, კარგი გზამკვლევი, ხო? მაგრამ იმისათვის, იმის გამო, რომ ეს ძალიან ბევრ შრომასთან, ძალისხმევასთან, ნერვებთან ვიტყვი, ამას არის დაკავშირებული და ცოდნასთანაც, ხშირად ყველაფერი მიდის აკრძალვების ფონზე. და ძალიან ხშირ შემთხვევაში დაშინება, როგორც ასე ვთქვათ, მეთოდი ერთ-ერთი აღზრდისგან აქტიურად გამოიყენება. და ეს ძიძა ბავშვს, რომელიც მივიდოდა და უნდოდა ქვაბების უჯრა გამოეღო, ან ეუბნებოდა, რომ აი იქედან წრუწუნა გამოძვრება, აქ ეს მოხდება, აქ ის მოხდება, იქ ჭიანჭველებია. და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მივიდა იქამდე, რომ ბავშვს დაეწყო ენის ბორძიკი, რაც საკმაოდ სერიოზული პრობლემა, და დასრულდა იმით, მერე როგორც გაირკვა, რაღაც ფილმს უყურა ბავშვთან ერთად, რომელიც იყო საშინელებათა, ასე ვთქვათ, ჟანრიდან, სადაც ჭიანჭველები, რაღაც წერები, მოკლედ ადამიანებს თავს ესხმოდნენ და ასე შემდეგ. და ბავშვს ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, პრობლემა გაუჩნდა ამის გამო, ისე რომ საჭირო გახდა მისი სპეციალისტთან მიყვანა. რატომ ყვები ხა ამას ყველაფერს? ერთი შეხედვით თითქოს უმტკივნეულო, რადგან შეიძლება ოჯახის წევრმაც არ გაამახვილოს ყურადღება და შეიძლება მიღებული პრაქტიკა იყოს ეს ზოგადად ოჯახში, ბავშვების დაშინება შეიძლება ესეთი, ასე ვთქვათ, მძიმე შედეგებამდე მიიყვანოს. მადლობა, მე მაინც ასეთი გამოძახილიდან წამოვალ, ისე ვიტყვი განათლებაზე. ჩვენთან არის ტოტალური განათლების დეფიციტი. მაპატიო საზოგადოებამ, დავიწყებ საზოგადოებიდან, მშობლებიდან, გადავალ პროფესიონალებზე, იმიტომ რომ
პროფესიონალებსაც გონიათ, რომ როდესაც დაამთავრეს რაღაცა უმაღლესი 30 და 40 წელის წინ და თქვათ მიიღეს რაღაც განათლება, იმით ყველაფერი მთავრდება. მაგრამ იმითი არაფერი არ მთავრდება და იწება პირიქით, იმიტომ რომ ჩვენ თითეული ჩვენთაგანი მუდმივად ვიცვლებით, შეხედულებები მუდმივად იცვლება. ის რაც მე ვისწავლე 20 წელის წინ, დღეს არის აბსოლუტურად და თავდაყირა დაყენებული, იმიტომ რომ შეხედულებები ადრეულ ბავშვთა ასაკზე, აღზრდის მეთოდებზე არის აბსოლუტურად განსხვავებული. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თქვენ გახსოვთ, რომ აი ეს თქვათ მეთოდი, რასაც ის ქალბატონი იყენებდა, იყო პერიოდი, როდესაც ასე ფიქრობდნენ, რომ ეს არის სწორი აღზრდის პრინციპი. ანუ გარკვეული წახალისება, მოფერება და რაღაც პერიოდში აუცილებლად კორპორაციული დასჯა, ესე რომ ვთქვათ, ანუ დასჯის მეთოდიკა დარტყმა, რომელიც სამწუხაროდ საზოგადოება არ თulis რო ეს პრობლემაა. მე არ გამამახვილებ მარტო ძიძაზე ყურადღებას. მე მყავს უამრავი პაციენტის მშობელი, ვარ ხშირად, აი როდესაც ჩემთან კაბინეტში არიან და უსმენ დედა როგორ ელაპარაკება ბავშვს, ვარ შეძრული. იმიტომ რომ როდესაც საერთოდ ბავშვს არ შეუძლია დედასთან სიტყვის ამოღება, თავისი რაღაცა თქვათ ემოციების გამოხატვა, როდესაც დედა მუდმივად ეუბნება, რომ ეს არის სულელი, არაფერი არ შეუძლია, არის დაუნახავი. აპარაკი არის 5 წლის ბავშვზე, როდესაც დედა ექიმთან, ანუ სადაც შეიძლება რომ კიდევ სხვანაირად მოიქცეს, ასეთ ანუ ემოციურ ძალადობაზე მე ვიტყვი, რომ ემოციური ძალადობა არის პრაქტიკულად მაპატიათ, მაგრამ თითქმის ყველა ოჯახში. როდესაც ბავშვს ადარებენ სხვა ბავშვს, როდესაც ბავშვს მუდმივად უწყრებიან, როდესაც მას ეუბნებიან, რომ მისი საქციელი კი არა, თვითონ არის ცუდი. როდესაც მას არის რაღაც ესეთ იარლიკებს, ესე რომ ვთქვათ, ხო, რაღაცას ვანიჭებთ. ეს ყველაფერი მე ძალიან სერიოზულ პრობლემას ქმნის ბავშვთან. ანუ დეფიციტი განათლების არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის მომენტები, შეჯანჯღარების სინდრომი, შერხევის სინდრომს ეძახიან ზოგჯერ, რომელიც ხშირ შემთხვევაში სიკვდილით მთავრდება, რომელიც არის ბავშვზე ძალადობის ერთ-ერთი ფორმა, ძირითადად მცირე ასაკში, 3 წლამდე. საქართველოში სტატისტიკა საერთოდ არ არსებობს, არ გვაქვს. სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში ბავშვზე ძალადობის სტატისტიკაც ჩვენ არ გვაქვს, ანამ არ მივალთ რაღაცა კატასტროფულ საშინელ შედეგებამდე. კატასტროფულ შედეგებამდე და მერე ვიგებთ, რომ თურმე მეზობელი ხედავდა, მეგობარი ხედავდა, მან იცოდა და ეს აი ესეც ჩვენ თუ არ გადავლახეთ ჩვენი რაღაცა გულგრილობა თვითონსო ჩვენი ისიც სხვა არის და მე იმის საქმეში არ არის. ან მე ასე არ ვიქცევი და ამიტომ ეს არ მაინტერესებს. ხო, არ შეიძლება, ამიტომ რომ იქ სადაც მithumetes ბავშვს ეხება საქმე, რომელსაც თვითონ ხშირ შემთხვევაში არ შეუძლია გამოხატოს და არ შეუძლია დაიცვა საკუთარი თავი, მისი დამცველი ვართ ყველა, ვინც ამ ბავშვთან არის რაღაცა კუთხით მიმართებაში, ხო? აი შერხევის სინდრომი ამერიკაში ითვლება, რომ საკმაოდ ხშირია, ითვლება, რომ როგორც აისბერგი, მხოლოდ მწვერვალს ხედავთ და კიდევ რამდენი არის მისი სიხშირე, ჩვენ არ ვიცით და ის არის თვარწები ნერვების დასრულება, აი მარიმალაზონი ამავისნა, მაგრამ სამწუხაროდ მე ვერ გადავწყვეტ. ეს არის, როდესაც თქვა, ძირითადად ხდება ხოლმე, როდესაც ბავშვის ტირის, პატარა ბავში ტირილის დროს და ვერ აჩერებს მომვლელი და ცდილობს, რომ რაღაცნაირად შეაჩეროს. ეს არის, როდესაც ხელში აყავს იღლიებში და ესეთი შერხევაა, როდესაც თავი მოძრაობს, მას არ შეუძლია თავის კონტროლი, მისი ტვინი ვერ ავსებს მთლიანად ქალას, ამიტომ ხდება მისი მოძრაობა, ვითარდება თავის ტვინში უზარმაზარი სისხლჩაქცევა, ვითარდება თვალის ბადურაგარში დიდი სისხლჩაქცევა, ხდება იმპულსაციის, ანუ ნერვული ღეროების გამტარებლობის შორის კავშირების დარღვევა და რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს სიკვდილი, შეიძლება გამოიწვიოს უმძიმესი მდგომარეობები, უმძიმესი განვითარების დარღვევებით. ანუ შეიძლება კონდეს რაღაცა უცებ განვითარებული პრობლემა, რომელიც მწვავედ არ მოიხსნება და მომავალში შეიძლება დარჩეს მძიმე განვითარების შეფერხება. ხა რა უმძიმესია, მაგრამ ეს უნდა ვიცოდეთ, რომ ასე მოქცევა არ შეიძლება და ვიცოდეთ, როგორ უნდა მოვიქცეთ. საქართველოში რაღაცა წლების წინ იყო მთელი რიგი მიმდევრები, რომელიც ასე ავარჯიშებდნენ ბავშვს და უამრავი ადამიანი მიდიოდა, იმიტომ რომ ეს ითვლებოდა, ეცეთ რა არის, ესეც აი არ მესმის, ხო? როდესაც შენ იგებ რაღაც ახალ მეთოდს, რომ არსებობს რაღაცა ახალი მეთოდი. ხო, დღეს არის, ნუ უამრავი საშუალება ინფორმაციის. დიდი მადლობა გოგოებს, რომ კიდევ ერთი ესეთი არაჩვეულებრივი გვერდი შექმნეს სოციალურ ქსელში, იმიტომ რომ უამრავი საშუალება შეიძლება იკითხონ, შეიძლება შეხედონ, შეიძლება ნახონ და მე დარწმუნდი, რომ ეს ყველაფერი კარგია და მე გადადგე ეს ნაბიჯი.
უამრავი ადამიანი, რომელიც სწორედ თქვენ ახლა თქვით, რომ აი ძიძას ამბოყავდა ფეხით, მე მახსოვს მასაჟისტები, რომლებიც ფეხებით კიდებდნენ ბავშვს და ესე არხევდნენ. და მე შობლებიც ხარულით იმეორებდნენ ამილებს. უამრავი იყო ამოვარდილობა, უამრავი იყო ტრავმა, მაგრამ ეს ყველაფერი არსად არ ქვეყდებოდა, არსად ამან არავინ ამას არ ასახავდა და ანუ ის მშობელი მაინც რჩებოდა ვიღაცა კმაყოფილი ამით. ანუ ესეც აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კარგად გავიაზროთ რა ნაბიჯდგავთ და ისე მივიღოთ რა თქმა უნდა გადაწყვეტილება. მე მინდა მოკლედ ვისაუბრო აქ გაიჟღერა რამდენჯერმე იმას საკანონმდებლო ინიციატივების თემამ და მოკლედ მინდა მივიხილო ის კანონები თუ ნორმატიული აქტები, რომელიც საქართველოში ამ წუთას უკვე გვაქვს, იმისათვის, რომ ბავშვები დავიცვათ რეალურად ძალადობისგან. კერძოდ ჩვენ შეგვიძლია ესეთი ფაქტების დანახვისთან შეტყობის შემთხვევაში შევატყობინოთ როგორც საპატრულო პოლიციას, რომელიც მე ვიცი, რომ მოქალაქეებს ხშირად არ ხიბლავთ და არ მოსწონთ, ასევე ვთქვათ სოციალური მომსახურების სააგენტოს, რომელიც სახელმწიფო სტრუქტურა, რომელიც ბავშვის უფლებებს წარმოადგენს და მეურვების და მსურველობის ორგანოა. მათი ნომერია 1505 და მათი მოვალეობაა, რომ რეაგირება მოახდინონ ასეთ ფაქტებზე. ანუ ამ ნომერზე 1505 შეუძლია ადამიანს დაეკავოს, თუ შეაჩერებს, რომ იქითა ოთახში, ვთქვათ, ან მოპირდაპირე სახლში ბავშვი ტირის. ეს არის ერთ-ერთი საშუალება, რომ ეს არის ერთ-ერთი საშუალება, რომელიც მეღმაც წამს, რომ არის აუცილებლად გასაკეთებელი, ვინაიდან აუცილებლად ექნება პრევენციული ხასიათი, როდესაც ერთი, მეორე და მესამე кейსი გაჩნდება, სწორედ ასეთი სამართლებრივი მექანიზმების გამოყენებით ჩნდება ხოლმე кейსები. ანუ შემთხვევები, მოდით რომ ყველა დაიწყოს. ხო, შემთხვევები, აღრიცხვა მაშინ გახდება შესაძლებელი და თან ამას ექნება უკვე პრევენციული ხასიათი. იმიტომ რომ სხვა ადამიანები შეიტყობენ, რომ ბავშვი ძალადობა არის დანაშაული. იმიტომ რომ ეს არის დანაშაული, რომელიც აკრძალულია ჩვენს ქვეყანაში, როგორც ბავშვის უფლებათა კონვენციით, ასევე სხვა საკანონმდებლო აქტებით. რატომღაც მინდა კიდევ თქვა, რომ აი მშობლები, ძალიან ბევრი მშობლები არ არიან მზად მიიღონ ძიძა ოჯახში, როგორც ოჯახის წევრი და ამაზღებულობენ როგორც მეორე ხარისხოვნად. მიუხედავად იმისა, რომ ანდობენ ყველაზე აი სანუყვარს, გეთანხმებით აბსოლუტურად სწორედ ეს არის განათლების დეფიციტი. ჩემი საზრით, როგორც ამ ხალბატონმა ისაუბრა, მოწოდებით უნდა იყო ადამიანი ჯერ და მერე ძიძა და მერე სხვა დანარჩენი. ვერანაირი ვერც სააგენტო ვერ გაგწვრთნის, ვერც უფალი ვერ გაგწვრთნის და ვერც პედაგოგიური რაღაცა ისინი რომ ჩამოვაყალიბოთ. შიგნიდან უნდა მოდიოდეს თქვენიდან, ჩემიდან მაგალითად მე რომ ორი თვის ბავშვი რო ხელში დავიჭერ და გავზრდი, ის ბავშვი ჩემ შვილად უნდა გავითავისო და არა იმათ რომ მე ძიძა ვარ და მე რა წავალ სახლში და ის იქ დაიძინებს და მე აქეთ ვიქნები. ახლა რომ მოვდიოდი ჩემო შვილო მითხრა დედაო გეხვეწებიო, არიტირო ისე მოყევი, მაგრამ ემოციებს ვერ ვფარავ, იმიტომ რომ მე ჩემი გაზრდილი ბავშვები ჩემი შვილებივით მიყვარნან. ისეთები არიან და ისე გულთან მიმაქვს იმათი ყოველი ტკენა, ავადმყოფობა. დღეს რო დაურეკე პირველად სადაც ოჯახში მივედი, რომ ნუ ციკო იცი მე დღეს ტელევიზორში ვიქნები და მიყურე. ხო, ნინო ძიძა, ალ დავიძინებ და გნახავ.